ნამახვანში ჩავედით 2020 წლის ნოემბერში. Машин უკვე რამოდენიმე თვე იყო, რაც პროტესტი დაწყებული იყო, გაშლილი კარუები იდგა, სადაც ჰესი უნდა აშენებულიყო იქ და თვეების მანძილზე ხდებოდა უკვე ამ ადგილის გამაგრება და ესე მეტგრად ადგილობრივი მაცხოვრებლები, რომლებიც შემდეგ უკვე გახდნენ ამ დიდი პროტესტის და მოძრაობის ლიდერები, ისინი იყვნენ იქ თავიანთ ოჯახებთან ერთად, ახლობლებთან ერთად და ჩვენ როცა ჩავედით უშუალოდ იმ დღეს იყო მხოლოდ ვარლამის ოჯახი, მისი დედა, ძმა და ადგილზე გავიცანით ისინი. ლიზა ჟვანია ამჯერად როგორც ყოფილი მოძრაობა მწვანეების ყოფილი წევრი და პოლიტიკური კომიტეტის წევრი. ნინო ჩხობაძე, საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრები. ჩვენ ნამახვანთან დაკავშირებულ საკითხებზე საქართველოს მწვანეთა მოძრაობისთვის ეს არის ძალიან დიდი ხნის ამბავი. კიდე 90-იან წლებში, როცა პირველად იყო ლაპარაკი ნამახვანჰესის მშენებლობასთან, უბრალოდ კასკადის მშენებლობასთან, სამი ჰიდროელექტროსადგური უნდა აშენებულიყო, მაშინ როცა ფორმირდებოდა საქართველოს მწვანეთა მოძრაობა და მაშინ დავარსდით 99 წელს, ჩვენ ქონდა უკვე პროტესტები ნამახვანთან მიმართებაში. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ დაახლოებით რამდენიმე წლით ადრე გაიხსნა ლაჯანურჰესი და ლაჯანურის შემდეგ აღმოჩნდა, რომ იქ ძალიან ბევრი ძვრები მოხდა და მოხდა გააქტიურება მეწყრული პროცესების და აქ ნამახვანის კასკადთან მიმართებაში აგრეთვე იყო ყველაზე დიდი საფრთხე. ეხლა ჩვენ კარგად ვიცით, რომ თუ კი ვინმესთან უნდა ქონდეს პირველ რიგში კომუნიკაცია, უნდა ქონდეს ჩვენთან. ფართო ადამიანები, ვინც რამდენი დღე არ ქარია. მე ვარ დათო სიმონია, გრაფიკული დიზაინერი, ილუსტრატორი და მუშაობ კომუნიკაციების სფეროში. მე ვარ სალომე სიმონია, პროფესიით ეკონომისტი. დადაძმა. რადგან უნახე, რომ ჭირდებოდა დახმარება იმაში, რომ ძალიან არ გაშავებულიყვნენ, იმიტომ რომ აშავებდნენ ძალიან აქტიურად. რაღაცნაირად პატარა კამპანიასავით გავაკეთე, ილუსტრაციების სერია დავხატე, სადაც ეს საორგანიზაციო ჯგუფი, მაკა, მარიტა, ვარლამი, კახა იყო გამოსახული ცოტა ისეთ ზღაპრულ და ფანტასმაგორიულ ელფერში. მაგალითად ის, რომ მაკას ბალახებთან აქვს რაღაცა განსაკუთრებული ურთიერთობა და ბუნებასთან, ის, რომ მარიტა არის ძალიან რაციონალური და ძირითადად ქაღალდებთან ქონდა ურთიერთობა და ასე შემდეგ რა. ანუ თავიდან გავაკეთე სერია, რომელთაც წყვებოდი მათ შესახებ იმაზე უფრო მეც, ვიდრე შეიძლებოდა ეს ცოდნოდა ჩემს ირგვლივ მყოფებს. როცა გავიგე, რომ დათო წავიდა რიონის ხეობაში და ასევე ძალიან მალევე მეორე თუ მესამე დღეს გავიგე, რომ დიდი რაოდენობით პოლიცია ჩავიდა და ნუ არ შეიძლება ძმის დატოვება გასაჭირში, ამიტომ რაღაცნაირად უნდა წავიდე, დავეხმარო, რაღაცნაირად არ ვიცი, რაში იქნება, რამეში გამოვადგე. და ნუ წავედი და წავედი და დავრჩი. და უბრალოდ იქ უკვე არსებული სიტუაციიდან გამომდინარე გაცნო, ორგანიზატორების გაცნობის შემდგომ უკვე გადავწყვიტე, რომ რაღაცნაირად მე შემეძლო, რომ რაღაც ჩემი წვლილი შემეტანა მაგ საქმეში. მთავარი რამე, რაც აკლდა ამ მოძრაობას, იყო კომუნიკაცია ხალხთან რა. ჩემი პირადი გვერდი გამოვიყენე, Facebook გვერდი გამოვიყენე იმისთვის, რომ გავცელებულიყო ინფორმაციები, ვიღებდი ფოტოებს. რა ვიცი, აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებდით, რასაც საჭიროება მოიტანდა, დაწყებული ყავის მოტანიდან, დამთავრებული პოლიციასთან ჭიდაობით. ანუ რაც დაგჭირდებოდა, ეგ ისეთი პროცესია, რომ ესე ვერ მიხვალდა, ვერ გადაწყვეტ, რომ მოდი ხა მე ფოტოებს გადავიღებ და დავდო Facebook-ზე და მაგის იქეთ აღარაფერს აღარ ვიზამ. იმ დღიდანაც ნამახვანს ჩავედი, იქამდე სანამ წამოვედი ქუთაისიდან, 6 თვე დავყავი იქ. მუდმივად მანდ ვიყავი. ეს პროექტი არ დაწყებულა ახლა, ეს პროექტი არის ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების პერიოდშიც იყო რამდენიმე მცდელობა ამ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის და შესაბამისად ჩვენ ამ პროცესში ჩართულები ვიყავით თავიდან. მე გახლავარ დავით ჭიპაშვილი, მწვანე ალტერნატივას საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მონიტორინგის პროგრამის კოორდინატორი. ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფოს
მთელი რესურსები, თქო, სახელმწიფოსი იქნებოდა ეს თუ კომპანიის საშუალებით, რესურსები მიმართულიყო რეალურად არსებული პრობლემების მოგვარებისკენ, მთლიანად ეს რესურსები, მათ შორის იგივე მედიაში, გარკვეული მედია საშუალებებში, დაკვეთილი სტატიები იქნებოდა თუ დაკვეთილი სიუჟეტები და მთელი, ვთქვათ, ექსპერტების, ეგრეთ წოდებული ექსპერტების მობილიზაცია ამ თემაზე, მთელი არსი და მიზანი ამ აღერასნელი კამპანიის იყო ის, რომ გამოჩენილიყო თითქოს ის ორგანიზაციები, რომლებიც ჩართულები იყვნენ ნამახვანის წინააღმდეგ ბრძოლაში, არიან რუსეთის აგენტები, ემსახურებიან რუსულ ინტერესებს, ებრძვიან ენერგიულ უსაფრთხოებას და უნდათ ქვეყნის, ვთქვათ, გამოქვაბულში დაბრუნება. ესებს როგორ ებრძვიან ჩვენი აზრით რუსეთის სასარგებლოდ, ეგეც დადასტურდება და უცებ იმ ხელისუფლებასთან დაპირდა იმის წიცება, რომ ეს პროექტი არის გაუმართლებელი, რომელიც თვითონ ამ უმტკიცებდა წინა ხელისუფლებას, რომ ეს პროექტი იყო გაუმართლებელი და ხალხს წირავდა და ხეობას წირავდა დაბრუნებისთვის და შემოგვიდა საწინააღმდეგო. საია აქტიურად იყო ჩართული ნამახვანჰესების კასკადის პროექტთან დაკავშირებულ პროცესში და სამართლებრივ დახმარებას უწევდა ადგილობრივ მოსახლეობას. ჩვენ შევისწავლეთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ გაცემული დადებითი გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება, რაც შინაარსობრივად გარემოს დაცვითი ნებართვაა და აღმოჩნდა, რომ ის კანონის მოთხოვნათა დარღვევით იყო გაცემული. მე ვარ ანა ბერიძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ანალიტიკოსი ადამიანის უფლებათა პროგრამაში. შპს ენკარინიუობლზიმ არ წარმოადგინა დაახლოებით 30-მდე მნიშვნელოვანი კვლევა, რომლებიც აუცილებელი იყო, რათა შეფასებულიყო პროექტის გავლენა ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე, გარემოზე, კულტურულ მემკვიდრეობასა და მატერიალურ ფასეულობებზე. მიუხედავად ამისა, სამინისტრომ მაინც გასცა დადებითი გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება და კომპანიას მხოლოდ შემდგომ დაავალა ამ კვლევების წარმოდგენის ვალდებულება. თუმცა ამ შემთხვევაშიც ენკამ არ შეასრულა ეს ვალდებულება და სამუშაოები სათანადო დოკუმენტაციისა და კვლევების ჩატარების გარეშე დაიწყო. გარკვეული კანონდარღვევებით წარიმართა უშუალოდ საჯარო განხილვის პროცესით, რომელიც დაკავშირებული იყო სწორედ ამ პროექტთან, ვინაიდან გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ საჯარო განხილვა გამართა იმ სოფლებიდან მოშორებით, რომელიც უშუალოდ ამ პროექტის გავლენის არეალში იმყოფებიან. ამ დარღვევების გამო საიამ და მწვანე ალტერნატივამ ჯერ კიდევ 2020 წლის 6 აპრილს მიუმართეთ სასამართლოს და მოვითხოვეთ სამინისტროს იმ ბრძანების ბათილად ცნობა, რომლითაც გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება გაიცა. თუმცა ამ ეტაპამდე სასამართლოს ჯერ კიდევ არ ჩაუნიშნავს მოსამზადებელის ხდომა. პირველ ეტაპზე, როდესაც ჩვენი ორგანიზაცია დაინტერესდა ჰესების საწინააღმდეგო პროტესტით რაჭაში, ჩვენ ონის კასკადებისთვის ჩავედით ონის სიახლოვეს და ძალიან სასაცილო იყო ახლა ამ გადმოსახედიდან, რომ უფრო მსხვილ მასშტაბურ პროცესს ველოდით იქ, როდესაც ნამახვანში პატარა მოძრაობა, ასე ვთქვათ, უკვე იკრებდა ძალას. ეს იყო ნოემბერი 2020 წლის და ამის შემდეგ უკვე 2021 წლის თებერვალი იყო, როდესაც ხელშეკრულება გასაჯაროვდა და პრინციპში ორგანიზაციამ შევაფასეთ ხელშეკრულება და აი ამით დაიწყო ყველაზე დიდი რაღაცა განხილვები ამ პროექტის გარშემო. თათული ჭუბაბრია, სოციალურ სამართლიანობის ცენტრი. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ ჩვენ არასდროს არ გვხვდებოდნენ პასუხისმგებელი პირები, ისინი არ მოდიოდნენ მედიებში განხილვებზე. პროცედურით გათვალისწინებული სკოპინგის ანგარიშის განხილვა ისე ჩატარდა და დრო ისე შეუცვალეს სკოპინგის ანგარიშის განხილვას, რომ ჩვენი ექსპერტი საქართველოს წვანთა მოძრაობიდან უბრალოდ ვერ მიუსწრო ამ შეხვედრას. აქვე ყალიბდებენ ის ჯგუფი, რომელიც შემდგომ მოგვემლინა როგორც რიონის მცველები. ეს იყო მანამდეც მათთან ბევრი ისეთი ადამიანი იყო, რომელიც ჩვენ აი 90-იანი წლებიდან მოყოლებული მათთან ერთად ვიყავით ამ პროტესტის ტალღაზე. დამოხვანის აშენება არ აშენების საკითხი შეიძლება იყოს ბოლომდე გადაწყვეტილებად მიღებული მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შემოვა ძალაში ახალი წყლის კანონი, თუ გაკეთდება რიონის აუზის ინტეგრირებული მართვის გეგმა და მხოლოდ შემდეგ შეიძლება განვიხილოთ, რომელი სა როგორი ტიპის
ჰიდროელექტროსადგურები უნდა აშენდეს. ნინო გოგუა, კოლექტივი სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის. ეს არის არაფორმალური მოხალისეობრივი კოლექტივი, რომელიც შეიკრიბა 2021 წლის შემოდგომას რიონის ხეობის გადარჩენისთვის ბრძოლის მხარდასაჭერად. კოლექტივის წევრები თავიდან შეიკრიბეთ Facebook-ზე, სადაც გაკეთდა მხარდამჭერი ჯგუფი, სადაც გაწევრიანდა ყველა ადამიანი, რომელიც იმ მომენტში მეტნაკლებად უკვე იყო დაინტერესებული ამ საკითხით და ხედავდა ამ ბრძოლის მნიშვნელობას. და აი ამ დიდი ფართო ჯგუფიდან გამოიყო შედარებით პატარა 10-მდე ადამიანი, რომელიც პატარა ჯგუფი 10-მდე ადამიანი, რომელიც უკვე უშუალოდ ყოველდღიურ რეჟიმში ჩაერთო Page-ის მართვაში და შინაარსის შექმნაში, რომელსაც ვაქვეყნებდით ამ Page-ზე. ეს ადამიანები ყველა ჩვენგანი არის, თითქმის ყველა ჩვენგანი არის სხვადასხვა ინტერესის სფერო და სხვადასხვა პროფესიის ადამიანი, რომლებიც ერთმანეთის მეგობრები ყველა მათგანი არ ყოფილან, მე პირადად ბევრ მათგანს არ ვიცნობდი. თუმცა აი ამ ბრძოლის და ჩართულობის წელიწად ნახევრის შემდეგ ეს ჯგუფი იქცა თანამებრძოლების ისეთ ერთობად, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტული მონაპოვარი ასევე აი ამ ბოლო წელიწად ნახევრის თავდადებისა და ბრძოლისა. რიონის ხეობის მოძრაობა განსაკუთრებული და ყველა ჩვენგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მხარდასაჭერად იმის გამო, რომ მან შეძლო, რომ ამ ჩვენს უკიდურესად პოლარიზებულ პოლიტიკურ სივრცეში შეექმნა ადგილი, შეექმნა სადისკუსიო სივრცე, სადაც ის თავად დასვამდა და გააჟღერებდა საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვან შინაარსობრივ კითხვებს, რომელიც ეხებოდა, ვთქვათ, ენერგოუსაფრთხოების საკითხს, თუ რას ნიშნავს ის და რას გულისხმობს საქართველოს ხელისუფლება, როდესაც მუდმივად ამ სიტყვას აუხსნელად და გაუანალიზებლად გვესვრის როგორც არგუმენტს და იყენებს საზოგადოებრივი პროტესტების გასაჩუმებლად. კოლექტივმა გააკეთა Facebook page-ი სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის, სადაც ჩვენ ვცდილობდით, რომ ის შინაარსობრივი კითხვები, რომელიც პირველად ბოლო წლების განმავლობაში ჟღერდებოდა რიონის ხეობის მოძრაობის ლიდერებისგან და მხარდამჭერებისგან, გაგვეხადა უფრო შინაარსობრივად დახვეწილი, ასე ვთქვათ, გაშიფრული და ფართო საზოგადოებისთვის მიგვეწოდებინა ის, როგორც საკითხები, რომელზეც აუცილებელი და გადაუდებელი არის დისკუსია. სირთულეები ჩვენთვის, როგორც კოლექტივისთვის, იყო მრავალმხრივი, ასე ვთქვათ, იმ თვალსაზრისით, რომ ეს იყო სრულიად მოხალისეობრივი არაფორმალური ერთობა ადამიანების. მთელი ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში გვიწევდა, რომ რაღაცნაირად მოგვეპარა სამუშაო დრო და მიგვეძღვნა ეს ამ Page-ზე მუშაობისთვის და ამ ბრძოლაში ჩართულობისთვის, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანს ჰქონდა სამსახური და გვაქვს სამსახური და რაღაცნაირად დროის გამოთავისუფლება ძალიან რთული იყო და გამოწვევებით სავსე. სახელმწიფო თავიდანვე ცდილობდა რაღაცნაირად, რომ კომპანიის ისრები, ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფოს, ანუ სახელმწიფოსკენ იყო, ეს ისრები გადასულიყო კომპანიის მისამართით და თითქოს და კომპანიას გაეცა პასუხები ადამიანებისთვის. მაშინ, როდესაც ის საკითხები, რა საკითხები დიდგა, როგორც ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან, ისევე არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, მიმართული იყო სახელმწიფოზე ფუთაიში დაგეგმილ შეხვედრაზე, სადაც დათანხმდნენ მონაწილეობას. ეს იყო შეგახსენებთ 12 მარტის თვე იყო და სადაც ორივე მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, რომელიც პასუხისგებელი იყო ენერგეტიკის მიმართულებას და სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრი, ორივე რეალურად შეხვედრიდან გაიქცნენ. ამდენად, მთავარი საკითხი არის ის, რომ შეხვედრა არის შეთანხმებული ეკონომიკის სამინისტროსთან, არათუ მინისტრი არ ესწრება შეხვედრას, რომელიც დარბაზში იყო 10 წუთის წინ, ხო? ანუ ვერ იტყვის, რომ ვერ მოიცალა და არ იყო ფუთაიში. სამინისტროს თანამშრომელიც კი არ ესწრება ამ შეხვედრას და კომპანიის წარმომადგენლების ხედა მეორე მხარეს. წარმოუდგენელი, ანუ ეს არ არის ის ფორმატი, რომელიც შეთანხმდა, თქვენ არ ხართ
საქართველოს მთავრობა თქვენ არ ხართ სამინისტრო. თქვენ არ ხართ ის, ვინც პასუხს უნდა იძლეოდეს უმნიშვნელოვანეს სახელმწიფო მნიშვნელობის სტრატეგიულ პროექტზე. თქვენ ეს არც ხელი მოგიწერიათ, არც შეგითანხმებიათ და პასუხისმგებლობა არც პოლიტიკური, არც სამართლებრივი ამაცილში არ არის. ის გახდა ნათელი საზოგადოებისთვის, რომ რეალურად სახელმწიფოს არ გააჩნია არცერთ ლეგიტიმურ და საკვანძო კითხვაზე პასუხი, არ გააჩნია არანაირი დასაბუთება იმისა, თუ რატომ უნდა აშენებულიყო ეს ჰიდროელექტროსადგური საქართველოში და დღემდე არ არსებობს. თქვენ წარმოიდგენთ, როგორც კი ვთქვით, რომ რისკების შეფასების ანგარიში მოგვაწოდეთ. უცებ გამოაცხადეთ, რომ არა გვაქვს. და მე 6-7 თვის მერე დაიდო დოკუმენტი. ადგილობრივი მოსახლეობა საკმაოდ სერიოზულად ითხოვდა თვის ჩვენახებზე ზემოქმედების შეფასებას. თქვენ იცით, რომ ბოლოში ეს რაღაც შეფასება წარმოგვიდგინეს, რომელიც უკვე გავაპროტესტეთ ეკოლოგებმა და ვთქვით, რომ ეს არ არის ადეკვატური შეფასება იმდენად რამდენად, როცა შენ მოყავს მაგალითად არა საქართველოსში მომხდარი, ასე ვთქვათ, ზემოქმედებები ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობიდან დაკავშირებით, არამედ აფრიკაში, კანადაში და ჟენევაში, ჟენევის ტბის ზემოქმედება, ასე ვთქვათ, ვენახებზე. უკაცრავად, მაგრამ ეს არაადეკვატური შეფასება ამ შემთხვევაში. ჩვენ რო არ ყოლოდა დამოუკიდებელი ექსპერტები, ჩვენ ვერ შევაფასებდით, რამდენად ღირებული იყო ეს დოკუმენტები. და ის, რომ ჩვენთან ორგანიზაციაში ბევრი დამოუკიდებელი ექსპერტია, რომელიც აბსოლუტურად უსასყიდლოდ მუშაობდნენ ამ დოკუმენტაციაზე, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ორგანიზაცია ძალიან დიდი ხანია მუშაობს ნამახვანზე. ჩვენ ყველა ეტაპი ვიცით, რა ხდებოდა. ამიტომ ყველა დოკუმენტი გვაგხელთ. ჩვენს ჰქონდა მედია კამპანიები სოციალურ ქსელში და ამასაც ჰქონდა თავისი ეფექტი, უფრო მეტად სხვადასხვა სოციალური ჯგუფების მობილიზების და სოლიდარობის ქსელის გაფართოების მხრივ. ტაპობრივად ლიბერალური მედიის ინტერესიც გაიზარდა პროტესტის მიმართ და ჩვენთვის ეს იყო ერთი მხრივ კარგი, იმიტომ რომ იმ მომენტში ჩვენ ყველაფერი გვჭირდებოდა იმისთვის, რომ მოგვეკრიბა ძალა. რამდენადაც მედია იღებს ამ თემას და გეხმარება შენ ამის აწევაში, იმდენად მაღალია მისი ბერკეტი უკვე შემდეგ მართოს ამ თემის მნიშვნელობა. ჩემი აზრით, იმის გარდა რომ ამ მოძრაობას ჰქონდა კონკრეტული მიზანი, რომ გაეჩერებინა ჰესის მშენებლობა, ეს იყო ძალიან თავისთავად ფასეული მოვლენა საზოგადოებისთვის, როცა მოხდა საზოგადოების ამდენად განსხვავებული ფენების და ჯგუფების მობილიზება, გაერთიანება კონკრეტული საჯარო სიკეთის იდეების გარშემო. სირთულეები მაინც დაიწყო მაშინ, როცა პროტესტმა გადმოინაცვლა თბილისში და შემდეგ უკვე როცა მოხდა 5 ივლისი, რომელიც იყო კიდე ცალკე მასშტაბის ძალიან ტრავმატული მოვლენა ქვეყნისთვის. მე ვარ ნინო ბაქრაძე, გამომძიებელი ჟურნალისტთა გაერთიანება აიფაქტის რედაქტორი. სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად ვაკეთებდით ამ პროექტს. აიფაქტის მიზანი იყო, რომ შეესწავლა ყველა ძირითადი აქტორი, რომელიც ენერგეტიკული პროექტების განხორციელებაში იყო ჩაბმული. დავიწყეთ მოკვლევა და ეს პროცესი ძალიან რთული აღმოჩნდა მუშაობასთან ერთად. მე ძალიან ბევრი სირთულე წარმოიშვა, განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა საჯარო უწყებებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მთელი სტრუქტურა და მთელი სისტემა ცდილობს, რომ დამალოს ეს ინფორმაცია, არ იყოს გამჭვირვალე პროცესი მთლიანად, არ გიპასუხოს კითხვებზე, ჩაკეტოს ყველა კარი, რაც შეიძლება, რომ ვთქვათ, ჟურნალისტმა და მკვლევარმა ინფორმაციის მოსაპოვებლად გამოიყენო. განსაკუთრებით ეს პრობლემა გვაქვს ეკონომიკის სამინისტროსთან, რომელიც არის შეუვალი უწყება. კანონი საჯარო
უწყებებს ავალდებულებს, რომ ინფორმაცია არა მარტო ჟურნალისტს, არამედ მოქალაქეს და ყველა დაინტერესებულ პირს მისცეს 10 სამუშაო დღის ვადაში. ვინაიდან პროცესი ამ ენერგეტიკული პროექტების პროცესი, ან ქრონოლოგიურად რო გავყვეთ, როგორ ხდება ამ პროექტების აღსრულება, შემუშავება, პირველი ეტაპი არის საპროექტო დოკუმენტაციის მომზადება, რომელსაც არსებობს ასეთი მსხვილი კომპანია გამა კონსალტინგი და თითქმის ყველა პროექტის შემთხვევაში ეს ორგანიზაცია ასრულებს ამ სამუშაოს, ამზადებს საპროექტო დოკუმენტაციას, რომელიც მერე ეგზავნება გარემოს დაცვის სამინისტროს შემდეგი გადაწყვეტილებების მისაღებად. და ჩვენი პირველი გამოძიებაც იყო ზუსტად ამ გამა კონსალტინგის შესახებ, რამდენად კვალიფიციურია ეს ხალხი, რა გაუკეთებიათ აქამდე, როგორ მუშაობს მათი საპროექტო დოკუმენტაცია და რა დამოკიდებულება აქვს სამინისტროს მათ მიმართ. საქართველოს პირობებში კი არის ეს კომპანია ყველაზე გამოცდილიც და კვალიფიციურიც, მაგრამ სფერო სპეციალისტები ამბობენ და სხვა შემთხვევებიც ნათლად აჩვენებს ამას, რაც პრაქტიკაში ყოფილა, რომ ეს მათი შექმნილი დოკუმენტაცია ხშირ შემთხვევაში ხარვეზებს შეიცავს, არ არის მაღალი სტანდარტის მქონე. ამის შედეგად ვიღებთ მერე იმას, რომ ხან რომელიღაც პროექტში ჩამოიშალა გვირაბი, ხან სადღაც ღვარცოფი მოხდა და ხალხი დაზარალდა ამის გამო, ვიღაცები დაიღუპნენ კიდეც, ემორჩილებიან დამკვეთის ნებასურვილს, ვინაიდან მაინც ბიზნესია, კერძო კომპანიაა და მოგებაზე ორიენტირებულია, მათ ჭირდებათ დამკვეთი იყოს კმაყოფილი და ხშირად უწერენ ხოლმე ისეთ რაღაცას, რაც ვთქვათ დამკვეთის ინტერესშია და მერე არც სამინისტრო ღელავს ამაზე დიდად და არ აკრიტიკებს ასეთ დოკუმენტაციას და საბოლოო ჯამში ვიღებთ ისეთ პროექტებს, როგორც ნამახვანია, როგორც შუახევჰესია, როგორც დარეალჰესია და ასე შემდეგ. მე რო ნახე, რომ მაგალითად მაკა სულაძეს ჯაჭვებით ქონდა ხელი გადაბმული და უკან შვილი ედგა და იქეთ ამ შვიდებდა და აქეთ, ანუ რაღაც საშინელებები ხდებოდა რა, ის შვილი ცალკე კინაღამ ხელები წაწყვიტეს მაგას, ანუ კონკრეტულად უკვე კონკრეტული საქმეები დავუშვათ, რასაც მე ვაკეთებდი. ერთი იყო პირობითად მე ბიბლიოთეკის გაკეთება, რომელსაც ძალიან დადებითი და კარგი გამოხმაურება მოყვა. მართლა ესე უცებ აიტაცა საზოგადოებამ და უდიდესი სიხარულით აგზავნიდნენ, მოჰქონდათ ეს წიგნები წარწერებით. ყოველდღე ათევდნენ ღამეებს და ძალიან ბევრნაირი ადამიანი ათევდა და ამ ღამის თენებაში ზოგი მღეროდა, ზოგი ლექსებს, ანუ როგორღაც რო ეს დრო გაიყვანათ რა. და ჩვენ მოვიფიქრეთ, რომ აი როგორ შეიძლება რომ დავეხმაროთ ამ ხალხს და ეს ბიბლიოთეკა იდეაში ეგ იყო, რომ უბრალოდ დროის გასაყვანა და თან პროდუქტიულად რო გაიყვანათ დრო და ბევრი იჯდა იქეთ განცალკევებით, ვისაც უყვარდა კითხვა და კითხულობდა რა. ხო, ანუ მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ფუნქცია ასევე, რაც მე მქონდა შეთავსებული, ეს იყო მედიასთან და ჟურნალისტებთან ურთიერთობის ნაწილი. ვთვლი, რომ პრაქტიკულად ყველა ჟურნალისტი, ვინც იქ მოდიოდა, აშუქებდა და ვისთანაც ჩვენ ურთიერთობა ჰქონდა, სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ აბსოლუტურად ისეთ მეგობრულ და კეთილგანწყობილ გარემოში ხვდებოდა, ამას თავადაც ხშირად აღნიშნავდნენ და დღემდეც ამბობენ და რაღაცნაირად ეს მგონია, რომ საერთო მონაპოვარია ეგეც რა, რომ აი ეს შევძელით ჩვენ იქ ადგილზე, მიუხედავად ბევრი განსხვავებებისა ერთმანეთ მოსაზრებებში, ღირებულებებში, მათ შორის შევძელით აი ამ საერთო საქმის გარშემო გაერთიანება და ამაზე კონცენტრირება. და ეს ორგანიზატორების დამსახურებაც იყო ერთის მხრივ და მეორის მხრივ, აი მე ძალიან ვცდილობდი ხარ, რამდენად გამომივიდა ვერ შევაფასებ ჩემთავს, მაგრამ ვცდილობდი, რომ აი ორივე მხარისთვის ამ მხრივ ხელი შემეწყო რა. საი აქტიურად იყო ჩართული წინა სამედიაციო პროცესშიც, რომელიც გაიმართა საქართველოს მთავრობასა და მეორე მხრივ ადგილობრივ მოსახლეობასა და ჩართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის. წინა სამედიაციო პროცესს რამდენიმე ძირითადი მიზანი ჰქონდა. პირველი ეს იყო რიონის ხეობაში არსებული მდგომარეობის დეესკალაცია და ადამიანებისთვის საშუალება უნდა მიეცათ, რომ ესარგებლათ თავიანთი უფლებებით. მართლაც ამ პროცესში რიონის ხეობაში მთავარ გზაზე განთავსებული ბარიკადები აიღეს, თუმცა საპოლიციო ძალები კვლავ არ აძლევდნენ პირებს თავისუფალი გადაადგილების საშუალებას, რაც ნიშნავს იმას, რომ კვლავ ირღვეოდა ადამიანის უფლება თავისუფალ გადაადგილებაზე. წინ
წინასამედიაციო პროცესის მეორე მიზანს წარმოადგენდა უშუალოდ პროექტის გარემოს დაცვითი და კომერციული შეფასება, თუმცა ვინაიდან ამ ეტაპზე პროექტი შეჩერებულია, რა თქმა უნდა არ მიმდინარეობს არც შეფასება, თუმცა მომავალში აუცილებელი იქნება, რომ მსგავს პროექტებთან დაკავშირებით აფიოთ და ზუსტად განსაზღვრული კანონით დადგენილი წესების შესაბამისად მოხდეს გარემოს დაცვითი და სამშენებლო ნებართვების გაცემა. წინასამედიაციო პროცესის მესამე მიზანს წარმოადგენდა ქვეყნის ენერგეტიკული განვითარების გეგმის შემუშავება და ამ ნაწილშიც უკვე გაიმართა რამდენიმე შეხვედრა მთავრობასა და დაინტერესებულ პირებს შორის, მათ შორის ჩვენც აქტიურად მონაწილეობდით და გამოითქვა ძალიან ბევრი მოსაზრება და დაისვა ძალიან ბევრი კრიტიკული კითხვა, თუმცა ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ჩართულობა არ დარჩეს მხოლოდ ფორმალურ ჩართულობად, და ჩვენ მოგვეცეს შესაძლებლობა, რომ შინაარსობრივად ვიღებდეთ მონაწილეობას ამ პროცესში. რაც ნიშნავს იმას, რომ უნდა გაიზიარონ ყველა მოსაზრება, პასუხი უნდა გაეცეს ყველა კითხვას და უნდა გაითვალისწინონ როგორც ქვეყნის ენერგეტიკული და ეკონომიკური, ასევე გარემოს დაცვითი და სოციალური ინტერესები და თავად გეგმა უნდა იყოს კონსენსუსზე დაფუძნებული და არა მხოლოდ ცალმხრივად და ერთპიროვნულად გადაწყვეტილების მიღები პირების მიერ მიღებული. მთელი ამ პროტესტის განმავლობაში, ასე ვთქვათ, სულიყო მოლოდინი, რომ პროტესტი შეიზღუდებოდა, იმიტომ რომ თავიდანვე კარვების დაშლა, რაღაცა განდევნა მოძრაობის ერთი სოფლიდან მეორეში, ეს ხდებოდა, მაგრამ ვერავინ ვერ წარმოვიდგენდით, რომ ხეობა ჩაიკედებოდა, ბლოკირებული იქნებოდა, გადაადგილების თავისუფლება შეიზღუდებოდა თვეობით და ამას რეაგირებაც არ მოჰყვებოდა. ჩვენ სასამართლო დავა წამოვიწყეთ პოლიციის წინააღმდეგ, საქმე აღწარით, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს დავაც არ ჩანიშნულა სასამართლოში. ისევე როგორც სხვა დავები, არც ნებართვების შესახებ დავებია სასამართლოში ჩანიშნული, სამწუხაროდ არც ერთი გზა, ასე ვთქვათ, სამართლებრივი ბრძოლისა ჯერ არც რაღაც რეალიზებულა. ჩვენ არ ვიცით სიტყვაზე რომ ჩაინიშნება კიდევ რა მსვლელობა ექნება ამ საქმეებს, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ჯერაც არ არის ეს დავა დასრულებული შინაგან საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ აი ამ გადაბლოკირების შესახებ გზის. ძალიან სრულყოფილი დოკუმენტი გამოვაქვეყნეთ ყველა იმ დარღვევაზე, ყველა იმ დათმობაზე, რაც ნამახვანის გარშემო იყო. ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე, რომ ნებართვები იყო გაცემული უკანონოდ, ფაქტობრივად არ შეიძლებოდა, ასე ვთქვათ, კასკადებს ჰესების ახქონოდა დაჩეხილი, ასე ვთქვათ, სანებართო პირობები. ქვემო ნამახვანზე გაცემული იყო გეზეშე მხოლოდ, ზემოზე არ არსებობდა სამშენებლო ნებართვის შემთხვევაშიც ეს იყო პირობიანი სამშენებლო ნებართვა და ჩვენმა ორგანიზაციამ სამშენებლო ნებართვა გაავასაჩირეთ იმის გამო, რომ იქ რაღაცა გამონაკლისის წესით დაჩქარებული მეთოდებით მისცეს ამ პროექტს სამშენებლო ნებართვა. თვეები გრძელდებოდა ხელშეკრულების განხილვის თემა და პრინციპში საპარლამენტო მოსმენაც ამისთვის ჩაინიშნა კომიტეტზე. ჩვენ ასევე ძალიან კრიტიკულად შევაფასეთ სამინისტროს ქმედებები ამ პროექტის გარშემო ყველა პროცესი მაშინ და ასე ვთქვათ, ძალიან გახმაურებული გახდა ის ვიდეოც, სადაც გამოჩნდა, რომ მინისტრს არ ჰქონდა პასუხები კითხვებზე, რაღაც დაბნეულობაც ეტყობოდა სახეზე და უტიფრობაც, რა უტიფრობითაც ის გარკვეულ პასუხებს ცდილობდა, რომ გარკვეულ კითხვებზე პასუხები გაეწია. კას ყველა შემთხვევაში შეთანხმებით აქვს უფლება ეს ენერგია გამოიყენოს ისე, როგორც მას უნდა 15 წლის შემდგომ და არც ერთი ჩამკეტი მექანიზმი შეთანხმებით გათვალისწინებული არ არის. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, შეთანხმება ყველა ნაწილში სრულად მთავრობას აზღვევინებს, როგორც პოლიტიკურ, ასევე კომერციულ და ბიზნეს რისკებს. ეს რას ნიშნავს? რომ ენკასთვის ეს არის წაუგებელი შეთანხმება, ანუ არ არსებობს ბიზნეს რისკი, რომელიც ენკამ გასცია, ყველა მათ შორის ბიზნეს რისკები დაასხია სახელმწიფო ფორს მაჟორის ნაწილში, სამართლის საგადასახადო ცვლილების ბაზრის ცვლილების ნაწილშიც კი საბაზრო რისკები დაასხეული აქვს მთავრობას განუსაზღვრელი ოდენობის თანხებით. და მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებისთვის ცხადი იყოს, რაზე ვსაუბრებთ, ხელშეკრულების შეწყვეტის რეგულაცია. ნახეთ რა წერია შეთანხმებაში. ხელშეკრულება წდება ენკას გამო თუ მთავრობის გამო? ალბათ კარგი კითხვაა, დავსვათ, ვინი ხდის ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში ხდის სახელმწიფო.
აუცილებელი იყო გადაწყვეტილების მიღების პროცესში ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობა და მათთვის არგუმენტირებული, დასაბუთებული, ანუ მეცნიერულ ცოდნაზე დაფუძნებული ანალიზების საფუძველზე პასუხისმგებლობის გაცემა იმ კრიტიკულ კითხვებზე, რა კრიტიკული კითხვებიც არსებობდა ამ პროექტთან მიმართებაში. არავინ არ არის წინააღმდეგი. ამ ბრძოლის შედეგად არასოდეს საქართველოს ძალთა მოძრაობას და არც სხვა ორგანიზაციას არ უთქვია, რომ ჰიდროენერგეტიკა არ გვინდა. ჩვენ ვამბობთ, რომ კი ბატონო, ოღონდ კარგად შევისწავლოთ, შეცდომები არ დავუშვათ და რისკის ქვეშ მოსახლეობას ნუ დავაყენებთ. და ყველაზე აღმოჩენა, რომელიც არ მოხდა, რაც იყო აბსოლუტურად განსხვავებული 90-იანი წლების პროცესისა და შემდგომი, ეს იყო მიწის საკითხი, რომელიც უცებ წარმოთვითდა ის, რომ კალაპოტი მდინარესი არის გადაცემული უცხოურ კომპანიაზე გავიდული, რაც არაფრით არ შეიძლება. არცერთი ქვეყანაში, არცერთი ქვეყანა არ არსებობს მსოფლიოში, რომელიც ხიდის მდინარეს კალაპოტს. უპირველეს ყოვლისა, ყველაზე მძიმე არის ის განკარგულება, რომელიც მიწის გადაცემასთან დაკავშირებით გასაჯაროვდა და ამან ძალიან ბევრი ადამიანი სხვა კუთხით დააფიქრა. ესე იგი, გადაცემული 605 ჰექტარი მიწა. ეს ის, რაც ასე ვთქვათ, კერძო საკუთრებაში არ არის. ამის იქით არის კიდე კერძო საკუთრებაში ყოფილი მიწები, რასაც ესენი ასე ვთქვათ, კომპენსაციის სახით შეიზღიდია. შემდეგი გამოძიება ეხებოდა ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს, ანუ სააგენტოს, რომელმაც უშუალოდ უნდა გასცეს ამ პროექტების მშენებლობის ნებართვა, მერე უნდა აკონტროლოს, როგორ შენდება, რაიმე ნორმები ხო არ ირღვევა და ასე შემდეგ. სააგენტო არის ეკონომიკის განვითარების სამინისტროს დაქვემდებარებაში და მისი დაფინანსება ყოველ წელს იზრდება, თუმცა არ იზრდება მათი ეფექტიანობა და საქმიანობა, ანუ რასაც აკეთებენ, ეს საქმე არ არის ეფექტიანი. აღმოჩნდა, რომ ისე გასცემენ ნებართვებს, საერთოდ არ უყურებენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში დოკუმენტაცია არის მომზადებული, ეს პროექტი არ ფასდება, ვთქვათ, რამდენად სარგებლიანი იქნება, რამდენად უსაფრთხო იქნება და ასე შემდეგ. ჩვენ მაგალითად, როდესაც ნამახვანზე დავიწყეთ მუშაობა, არ ვიცი რამდენი ხანი ვითხოვდით ეკონომიკის სამინისტროსგან კონტრაქტს ნამახვანჰესის შესახებ, რომელიც გაფორმდა თავრობასა და ინვესტორს შორის. და ეკონომიკის სამინისტრომ გვაწამა, რასაც ქვია, რომ ეს კონტრაქტი როგორმე მოეცათ. არადა კონტრაქტი არის საჯარო ინფორმაცია, რომელიც ღია უნდა იყოს ყველასთვის. და ჩვენ ვიყავით მერე პირველ წყარო და ჩვენგან გაიგო, ვთქვათ, სამოქალაქო სექტორმაც, იქ ადგილობრივად ვინც აპროტესტებდა ნამახვანჰესის მშენებლობას და დანარჩენმა საზოგადოებამაც, რომ კონტრაქტში საკმაოდ არასახარბიელო პირობები იყო ჩადებული ქვეყნისთვის, ან საქართველოს ეკონომიკისთვის. და ამის შემდეგ გახდა ეს კონტრაქტი, მოკლედ, ჩვენი შრომის შედეგად საჯარო, თუ რა მოხდა ამაზე არ საუბრობენ და ჩვენ ვცდილობთ ეხლაც, რომ ეს ინფორმაცია როგორღაც მოვაგროვოთ და გავიგოთ რა მოხდა და რა ბედიელი საერთოდ ამ პროექტ. ეგ კონტრაქტი რომ გასაჯაროვდა, ეგ იყო მედიის დამსახურება და ეგ როლი აქვს ზუსტად მედიას ამ პროცესში, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალობას შეუწყოს ხელი ღიაობას, განსაკუთრებით ისეთ დახურულ სისტემაში, როგორსაც გვთავაზობს დღეს ჩვენი მთავრობა. 31 დეკემბერს მოქცეს კონტრაქტი 2020 წლის, ხო? ანუ ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ ყოველ დღე ვრეკავდით, მაგალითად ვრეკავდით პიართან, ვინც არის პასუხისმგებელი საჯარო ინფორმაციის გაცემაზე, აუდიტის სამსახურთანში და აუდიტი ყავს და ვეკითხებოდით, რომ ეს კაცი, რომელიც პასუხისმგებელია, საერთოდ ცოცხალი თუ არის, თუ სუნთქავს გურამი? ასე ვეკითხებოდით პირდაპირ, რომ აი როგორღაც შეწუხებული იყვნენ იმით, რომ ეგ ყოველ დღე ვიღაცა დღეში სამჯერ გირეკავს და ამ თავის წე
წერილზე პასუხს ითხოვს. ხო, უბრალოდ შეწუხდნენ, იმიტომ რომ ერთი თვე ყოველდღიურად გავდით და წინა თვე დღე გამოშვებით და მერე ბოლოს ამოვიდა და თყობა ყელში მიხვდნენ, რომ უბრალოდ არ დავნებდებოდით და ესე ყოველდღე გავაგრძელებდით ამ პროცესს და ჩვენ ყოველთვის ვამბობდით ხოლმე, რომ ნამახვანჰესი არ არის მხოლოდ ჰესი. აი, რომ ვამბობთ ხოლმე ევროპული ღირებულებები, რას ნიშნავს? ევროპული ღირებულებები ნიშნავს სწორედ იმას, ჩემი აზრით, რომ ჩვენ შეგვიძლია საკუთარი და ერთმანეთის უფლებების დაცვა და ეს ვინ უნდა გააკეთოს თუ არა ჩვენ, ხო? ამას ვერც პიროვნებები ცალკეული, ვერც პარტიები, ვერც ცალკე რაღაც აქტორები ვერ იზამენენ. ნუ ვქნათ ჩვენ ერთად, იმიტომ რომ ვართ ერთი საზოგადოება, ერთი ორგანიზმი და უნდა ჩამოვყალიბდეთ რა გვინდა, საით მივდივართ. ამ მოძრაობასთან დაკავშირება ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტილება იყო ჩემი აზრით, რაც კი ცხოვრებაში მიმიღია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაკვეთილი მივიღე პიროვნული, როგორც პიროვნებამ, როგორც მოქალაქემ, როგორც აქტივისტმა. სხვა შორის ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. პირველ რიგში შეიცვალა ის, რომ უფრო გავიაზრე, რასაც მარიტა იმეორებდა, თუ გახსოვთ, რომ ჩვენ როგორც მოქალაქეებს, გარდა იმისა, რომ გვაქვს უფლებები, აი სიტყვის თავისუფლების უფლება, გადაადგილების უფლება, მის უფლება, იმის უფლება, გვაქვს ვალდებულებებიც ჩვენი საარსებო გარემოს მიმართ. სრულად გაშიშვლდა ჩემს თვალწინ სისტემა, რომელიც ადამიანებზე არ არის მორგებული, მარტივად რო გითხრა რა, არის ბიზნესზე მორგებული, ფულის კეთებაზე და ჩვენ ვართ უბრალოდ რაღაც აბორიგენები, რომლებიც ამ ბიზნესს ხელს უშლიან და გავიაზრე რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობ და ეს ძალიან ცხადი იყო იქ. ძალიან ცხადი იყო, რომ პოლიცია მაგალითად იყო ინვესტორის პირად დაცვა და არაფერი ამ პოლიციას იმასთან, რასაც პოლიცია უნდა ნიშნავდეს, არ ქონდა აბსოლუტურად არაფერი. ძალიან ცხადი იყო, რომ პოლიტიკოსები ოპოზიცია, პოზიცია ყველა, ანუ როცა კომენტარებს აკეთებდნენ ჩვენზე, აბსოლუტურად ყველაფერზე საუბრობდნენ და ყველანაირად პოზიციონირებდნენ გარდა იმისა, რაც ხალხის ინტერესი იყო და სამართლებრივი დახმარებით და სხვა ორგანიზაციების ჩართულობით, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა სოციალურ, ეკონომიკურ თუ ადამიანის უფლებათა საკითხებზე, სწორედ ჩვენი ერთობლივი თანამშრომლობით დღესდღეობით მოხერხდა, რომ კანონის დარღვევებით ეს პროექტი არაშენდა და მომავალში აუცილებელი იქნება, რომ კანონის ყველა მოთხოვნა იყოს დაცული და მსგავსი პროექტები ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით განხორციელდეს.